ჩარლზ ოლივეირამ მათეუს გამროტი უშანსოდ დაამარცხა და დღეს მინდა რომ ზუსტად ჩარლზ ოლივეირაზე ვისაუბროთ. თუმცა საერთოდ დეტალურად გადავართ ოლივეირას გამარჯვებაზე, არ შემიძლია რომ წარმატებები არ უსურვოს საქართველოს ფეხბურთის ნაკრებს დღევანდელ უმნიშვნელოვან მატჩში. აქ შეიძლებოდა რომ თქვენი რეკლამა ყოფილიყო, მაგრამ რას ვიზავთ? ეხლა ჩვენ ვიყოფებით ჰაბჯის სივრცეში, ავტორიზებულ რესელერში ისეთი დიდი კომპანიებისა, როგორც არის Nike, Puma, Adidas, Macron და ძალიან მალე Venom-ის ავტორიზებული რესელერის გახდება. ეხლა კი განვაგრძოთ უშუალოდ ოლივეირაზე საუბარი. მათეუს გამროტი ჩავიდა ბრაზილიაში, შორნოთიზე აიღო ეს ორთაბრძოლა და ჩვენთვის ყველაზე გასაკვირი რაც იყო არის ის, რომ ბუკმეიკერების აზრით მათეუს გამროტსა და ოლივეირას თანაბარი კოეფიციენტები ჰქონდა. ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ბრაზილიაში რო არ ყოფილიყო ეს ბრძოლა და ყოფილიყო სადღაც ამერიკის რომელიმე შტატში და full camp-ი რო გაეარა გამროტს, ანუ გამროტი ფავორიტი უნდა ყოფილიყო ოლივეირასთან. გამროტი არის გრეპლერი. ერთ-ერთი ყველაზე მაგარი გრეპლერი არის დივიზიონის, ბოლოს ცარუკიანი დაამარცხა ზუსტად გრეპლინგის გაცვლებით. ADCC-ის მრავალგზის ჩემპიონი არის, თუმცა ოლივეირამ მიწაზე საერთოდ გააქრო ის. რაშიც ეჭვის საერთოდ არ მეპარებოდა სიმართლე რო გითხრათ. თავდაპირველად კი ინიციატორი ზუსტად გამროტი იყო ტეიქდაუნის, მიწაზე ჩაიყვანა ოლივეირა, თუმცა პირველივე წამებიდან იგრძნობოდა რომ მიწაზე ოლივეირა საერთოდ სხვა დონეზე იმყოფებოდა. ძალიან მაგრად უტევდა სამკუთხედი, ძალიან მაგრად უტევდა ომოპლატად, საბოლოოდ კი ზურგი დაუღო მეორე რაუნდში თავისი ინიციატივით და ზურგიდან დაახჩა. მეორე რაუნდში საერთოდ გააქრო გამროტი იქედან. რა უნდა იყოს გამროტის შემდეგი? მან BMF გამროტის ჰოლოვეი გამოიწვია რემატჩისთვის, სხვაშორის რემატჩი ჰოლოვეიმ იგი დაამარცხა, თუმცა ოლივეირა ჰოლოვეისთან პირველ ორთაბრძოლაში და ოლივეირა რემატჩში, რაც იქნება ჰოლოვეისთან, რადიკალურად განსხვავებული მებრძოლები არიან და აქედან ვიკპირდებით რომ სულ სხვა ბრძოლას იხილავთ, აი ომს იხილავთ თუ ეს ბრძოლა ოდესმე შედგება, თუმცა ოლივეირამ გამოიწვია, ჰოლოვეი დათანხმდა და ჩემი აზრით ეს ბრძოლა უკვე დროის საკითხი არის. ვინ მოიგებს მაგაზე ჯერ ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ უფრო დეტალური ანალიზი გჭირდება მაგისთვის, თუმცა მან გავდივართ ისევ ილია თოფურიაზე. თურმე რა მაგარი ყოფილა ილია. ილიაზე ამბობდნენ რომ უკვე ბებერი ვოლკანოვსკი, ბებერი ოლივეირა და ჰოლოვეი დაამარცხაო, მაგრამ ხედავთ რომ სამივე რეალურად ალბათ საუკუთარი ფორმის პიკში არიან. ვოლკანოვსკიმ კამარი დაიბრუნა ახალი სისხლით, დიეგო ლოპესი გაანადგურა, ოლივეირამ კი ნახეთ ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო გრეპლერს დივიზიონის და ერთ-ერთ ტოპ კონტენდერს რა უქნა საერთოდ და რა ვიცი. ისე და ისე ხედავთ რომ ილია თურმე საერთოდ სხვა დონე არის. თუმცა ვინც არ უნდა გაიმარჯვოს ოლივეირასა და ჰოლოვეის დაპირისპირებაში, დარწმუნებული ვარ, რომ შეეცდება და სატიტულო ორთაბრძოლას მოითხოვს. ლაითვეიჩი ცოტა დაძაბული სიტუაცია არის. იქინა გამომდინარე, რომ უკვე ცარუკიანს ჰუკერთან აქვს ბრძოლა ჩანიშნული, სადაც ცარუკიანი ძალიან დიდი ფავორიტი იქნება. კი, ჰუკერი არის ის მებრძოლი, რომელსაც უყვარს რაღაც სასწაულების გაკეთება და გამროტთან ორთაბრძოლაში დაგვანახა, რომ უყვარს ეს სასწაულები, მაგრამ ცარუკიანთან ნაკლებად ველი მსგავს სასწაულს ჰუკერისგან. ედი პიმბლეტი არ ამგონია რომ ჩაინიშნოს ილიასთან, იმიტომ რომ მგონია რომ პედი პიბლეტს ერთი მოგება მაინც სჭირდება, სანამ ილიასკენ გაიწევს. ოლივეირასა და ჰოლოვეის შორის ინიშნება ორთაბრძოლა BMF გამრისთვის, რაც იმას გულისხმობს, რომ ილიასა და გეიჯის შორის სატიტულო ორთაბრძოლა ალბათ დროის საკითხი იქნება. თუმცა, ჩემთვის არც გეიჯისთან ორთაბრძოლა იქნება საინტერესო. ყველა საინტერესო იქნება თუ რა სიტუაცია იქნება ოლივეირასა და ჰოლოვეის BMF გამრის გათამაშების შემდგომ. გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი, თუ მოგწონთ მსგავსი ვიდეოები, დაალაიქეთ ეს ვიდეო და ასევე მსგავსი ვიდეოები შეგხვდებათ როგორც YouTube-ზე, ასევე ჩემს Soza Fight Corner-ს TikTok არხზე, ასე რომ არ დაგავიწყოთ რომ გამოიწეროთ TikTok არხიც. ჩემს YouTube-ის აღწერაშიც და TikTok-ის პროფილზეც შეგხვდებათ ქისაჯის ლინკი, საიდანაც შეგეძლებათ რომ დონაციის სახით დამისვათ კითხვა, ხოლო ყოველ კვირას YouTube ვიდეოს სახით მე ამ კითხვას მოვაგროვებ. აუცილებლად თითოეულ კითხვას მოვაგროვებ და ამ ვიდეოების გარშემო ჩავწერთ ცელ პასუხებს, ასე რომ თქვენთვის საინტერესო თემებზე MMA-ის და UFC-ის გარშემო შეგიძლიათ რომ დამისვათ კითხვები დონაციის სახით და კიდევ ერთხელ გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი და აბადროებით.